Moge sa me bit chemo karkebom, chemo me goprebom, aros arhis gamomcerebodat, aros arhis stumrebom. Vinc ekhla tken miqurebt, tkentvis gaishleba osho zentaro, aset sagitkhse, aset temaze. Me mainteresebs, uprosorat albat tkens gainteresebt, tkveni ganzqoba, tsina saakhaltslo, ganzqoba. Rogori ganzqoba gaqt tken ekhla. Raz ganitstit. Ra molodinebi gaqt. Uakhlovesi dghebidan. Aba vnakhot, ra molodini gaqt tken uakhloves periodshi. Vnakhot ra informatsia aqt tkentvis osho zentaros. Ese igi, tkveni tsina saakhaltslo ganzqoba. Rogoria dghes, rogor khedavs osho zentaro tkvens ganzqobas. Tkvens tsina saakhaltslo ganzqobas. Taro gaishleba or variantat. Da ras moelit am dghebidan. Uakhloves dghebshi ras elit, ras moel, ras elodebit, ra molodinebi gaqt. Uakhloves dghebshi. Aba vnakhot. Tundats akhali tslis dghebis chatvit. Ra molodini gaqt tken ai ragats uakhloves periodshi. Aba vnakhot tkveni ganzqoba rogor khedavs pirveli varianti. Პირველი ვარიანტი. Თქვენ დარწმუნებული ხართ, რომ ყველაფერი კარგად იქნება. ღმერთმა ქნას, რომ ყველაფერი კარგად იყოს. აი თქვენი ურთიერთობა გამოჩნდა აქ. ძალიან კარგი, ჰარმონიული ურთიერთობა. Აგრეთვე ცოტა წარსულზე ფიქრიც და ცოტა ნოსტალგიაც მოყვებათ წარსულიდან. Da, ცოტა არ იყოს, იცით რა არის, აი ეს ნოსტალგია დაკავშირებულია თქვენს გამოცდილებასთან, რომელიც ერთგვარი სიმწიფია, თქვენი სულიერი სიმწიფის ნიშანია, ეს ნოსტალგია. Მაგრამ მოდით ახლა არ გვინდა ეს წარსულში წარსულის ფიქრები, წარსულში ჩარჩენა. Აქვე ჩანს თქვენი მოლოდინი უახლოესი დღეებიდან. Ჯერ ვნახოთ პირველი, აქ გამოჩნდა თქვენი ურთიერთობა ადამიანთან. Aba vnakhot rogor khedavs. Tkveni fikrebi, tkveni grznobebi, zalyan didi grznobebi da am grznobebis migma aris ragats akhali ambavi, romelits gelodeba tken uakhloves dgheebshi. Tkveni fikrebi, romelits mimartulia itsit risken, tu vai tu ase iqos. Ai ragaț ეჭვები გაქვთ თითქოს. ეჭვები გაქვთ რომ აი ეს ურთიერთობა არ დაირღვა, ეს გესმით გეშინიათ. Ragaçnairat kvetsnobierat titkos ragaça khma geubnebat rom es urtiertoba ar aris iseti qanqalebs ase vtkvat. Gesmit urtiertobastan aris dakavshirebuli ai es tkveni shishebi romelits ragaçnairat gaporiakebt dges. Titkos ragaçnairat gatsvda grznobebi, titkos ragaçnairat agar aris iseti mqari, ragaç eseti shegrzneba gaqt. Aba vnakhot, namdvilat esia. Miuxedavat amisa, rom tken ai es grznobebi gatsvxebt, tken mzat khart rom ibrzolot ai am urtiertobis shenarchunebistvis. Qvela nairat, qvela doneze tken mzat khart rom ibrzolot ai am urtiertobistvis. Tundats dagjirdet ai tsudi gzebi. Amazedats tsamsvleli khart.
რაც შეეხება აი ამ სულიერ სიმწიფეს, აბა ვნახოთ, რას მოგცემთ თქვენ ეს სულიერი სიმწიფე, აბა ვნახოთ. Იცით რა არის, აი დაკავშირებული აქ წარსულთან თქვენი ნოსტალგია, თქვენი ფიქრები, რაღაც თითქოს მარტო გრძნობთ თავს, იცით? ხართ პარტნიორთან, მაგრამ რაღაცა აი სევდა გაქვთ რაღაცნაირად, რაღაც სისავსის გრძნობა არ გაქვთ, გესმით? აი რაღაც ნაკლოვანებას განიცდით თქვენ ამ ურთიერთობიდან, ნაკლოვანებას, რომ ყველაფერი ისე ვერ არის, როგორც თქვენს გულს უნდა. Იმისათვის რომ ისე იყოს ყველაფერი როგორც თქვენ გინდათ ამ ურთიერთობაში, ამისათვის თქვენ ყველაფერი გააკეთეთ უკვე, ყველაფერი, მაგრამ კიდევ არ არის საკმარისი. გესმით? Კიდევ არ არის საკმარისი, რომ აი თქვენ მიიღოთ ისეთი შედეგი, როგორც თქვენ გინდათ. Და როგორც რაც გინდათ, ეს არის თქვენი ურთიერთობა. Რომ იყოს სულიერ და ფიზიკურ დონეზე სავსე და სრულყოფილი. Აბა ვნახოთ, რამდენად არის ეს თქვენი ურთიერთობა სავსე, აი სულიერ დონეზე და ფიზიკურ დონეზე. Აბა ვნახოთ. Ყველაფერი და არაფერი ამოვიდა. Იცით როგორი სიტუაცია, რომ აქ ბევრი რამეა დაფარული. Პიროვნება, რომელთანაც თქვენ გაქვთ ურთიერთობა, ის ბოლომდე თქვენთან არ იხსნება. Ის ისე ჩუმად აპირებს თქვენი ცხოვრებიდან გასვლას, რომ აი ძალიან უმტკივნეულოდ. Მან ძალიან კარგად იცის, რომ დიდ ტკივილს მოგაყენებს თქვენ მისი გასვლა თქვენი ცხოვრებიდან და არ უნდა რომ თქვენ გაგაბოროტოთ, არ უნდა რომ თქვენ განერვიულოთ, აი რაღაცნაირად და არ უნდა რომ თქვენგან რაღაცა შარი ქონდეს მას ცხოვრებაში, გესმით? Რაღაც აი ეს სიფთხილებს იჩენს თქვენთან მიმართებაში. Რამდენადაც თქვენ ხართ ამაზე წამსვლელი და აი ამის გამკეთებელი, რომ მას შეგიძლიათ თავისუფლად გაუმწაროთ ცხოვრება. Ну, რა თქმა უნდა, აქაც ჩანს დიდ გზნობებთან არის გზნობებზეა საუბარი. Აბა ვნახოთ, აი ეს რაღაცა თქვენი მოლოდინი უახლოვესი დღეებიდან, წინა საახალწლო დღეებთან დაკავშირებით, თქვენი მოლოდინი არის ასეთი, რომ რაღაცას ელოდებით. Არ გინდა რომ ცუდი ფიქროთ, ფიქრობთ ყველაფერს ისე, რომ აი გინდათ, არ გინდათ რომ ცუდი ფიქროთ, იცით? არ უშვებთ ასეთ ცუდ ფიქრებს თქვენამდე, მაგრამ ქვეცნობიერი მაინც თავისას რაღაცას კარნახობს, რაღაც ნეგატივს, რაღაცა უარყოფით. ვნახოთ, აბა რამდენად არის ასრულებადი აი ეს უახლოვეს მომავალში. ვნახოთ, აბა წინა საახალწლო დღეებში რამდენად არის ასრულებადი აი ეს თქვენი ფიქრები, თქვენი ემოციები. ამისთვის ხარჯავთ ძალიან დიდ ენერგიას, ძალიან სულიერ და ფიზიკურ ენერგიას, იცით? აი ამ სულიერ ენერგიასთან ერთად იხარჯება თქვენი ფიზიკური ენერგიაც. თლიანად მოცული ხართ თქვენ აი ამ ფიქრებით. Რაც შეეხება, აბა ვნახოთ, ჩვენ ჩაფიქრებული პიროვნება, რომელზედაც თქვენ აი რაღაც იმედებს ამყარებთ, რომ აი ამ დღეებში ამ პიროვნებასთან გექნებათ რაღაცა კარგი ურთიერთობა. აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ოშო ძენტარო ამ პიროვნებას. თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ეს პიროვნება გამოვა ხაზზე, გადმოდგამს ნაბიჯს და მინდა გითხრათ, რომ ძალიან დიდი დიპლომატია და არ უნდა ბოლომდე რომ გააფუჭოს ეს ურთიერთობა ისე, რომ თქვენ გამწარდეთ, რომ თქვენ განრისხდეთ. იცით რა არის, აქ არის ტემპერამენტის შეუსაბამობა თქვენსა და მის ტემპერამენტს შორის. ის არის უფრო ქოლერიკი, რაღაც აი ესეთი მელანქოლიკი და თქვენ ხართ უფრო სანგვინიკი, უფრო რაღაცა ესეთი ტემპერამენტიანი და ესეთი არის. ის ვერ გრძნობს თავს თქვენთან, შეუსაბამობა გესმით? ვერ გრძნობს. ის არის მშვიდი ბუნების, ცოტა არ იყოს დაღლილიც, დაიღალა ამ ურთიერთობით და მოდით რა შეიბრალეთ. Შეიბრალეთ პიროვნება. აი ნახეთ, მას უნდა თქვენთან ერთად აი რაღაც მშვიდობიანად ყოფნა,
arunda mas chobi, arunda mas amati, arunda mas conflicti, de mas raunda, abam nahot, raunda mas. Ai uahloves trepsi, rocor hedavs aba, oșoțindar, uahloves trepsi, masunda cantavi sucleba. Ai, masunda cantavi sucleba, ce mucargo, amurtir tobi danicit. Da, minda girci, odată githrat. Ai rugur și ხვდებით თქვენ აი ამ როგორ უყურებთ თქვენ აი ამ შეიძლება თქვენ ვერ გზნობდეთ იცით აი ამ მის ჩანაფიქრს ვერ გზნობდეთ რომ მას უნდა აი ამ ურთიერთობიდან განთავისუფლება არა იმიტომ რომ თქვენ არ უყვარხართ არამედ იმიტომ რომ უბრალოდ დაიღალა ამ ურთიერთობით რაღაცომღაც რაღაც იცით პატივისცემა აქვს თქვენს მიმართ მოდით შევეკითხოთ აბა მისი გზნობები თქვენს მიმართ მისი გრძნობები თქვენს მიმართ. Მისი გრძნობები თქვენს მიმართ იყო ძალიან დიდი. Მაგრამ ეს ერთგვარად რაღაც კარმული ურთიერთობა, იცით? Ამ ურთიერთობაში ზარალდება ის მეორე პიროვნება, ზარალდება მორალურად, მორალურად ზარალდება. Კიდევ გეუბნებით, ეს არის რაღაცა შეუსაბამო Urtiertoba, arahart, etmanintistis, rugurhedavs ambironibas, tkventvis, abamnahot, tkventvis, rugurhedavs, tkvengi, iharit, shemukargo, tkven zalen kargat, grznobt tavs ambironebastan, sheileba itkvas, rom qvelapers gisrulebdat es pirovneba, qvelapers, grznobebi, sachukrebi, pativissema, qvelaperi, magram ragatsa dadga momenti, rotsa ambironebas ukve რაღაცა ამოუვიდა ყელში, რაღაცა დაიღალა, დაიღალა. Ეს არის რაღაცა, ეს არის იცით როგორი ადამიანი, უფრო მარტოსულობისკენ მიდრეკილი ადამიანი, იცით, მარტოსულობისკენ, რომელიც იბრძვის აი ამ სამყაროში რაღაც მარტო, ის უყურებს პრობლემებს პირდაპირ თვალში, მისი გადასაჭრელია უამრავი პრობლემა, მის მხრებზია კიდევ რაღაცაც შეიძლება თავისი ოჯახიც, ფინანსურად, აი ყველანაირად, ყველანაირად. Ეს არის დაღლილი პიროვნება. Მოდით ნახოთ მისი პიროვნება როგორ ხედავს აბა. Psihoemoțiul doneze rogor hedavs am pirovnebas. Ai es pirovneba mtlianat emoțiebshia. Misi goneba aris damzimebuli ragats ai iseti pikrebit. Aris zalyan kargi pirovneba minda gitkhrat. Zalyan kargi pirovneba. Modit me mainteresebs ekhla ak. Am pirovnebastan tkven, ese igi oshotsen taro kitkhulobs vigatsa, vigats adamianebis ცხოვრებას აშკარად, იმიტომ რომ ძალიან ისეთი წიგნი დაიწერება პირდაპირ ისეთი ის მოდის ინფორმაცია. Მოდით ნახოთ ახლა თქვენი პერსპექტივა ამ პიროვნებასთან, ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. Თქვენ გაქვთ იმედი, რომ ამ პიროვნებასთან ერთად შეხვდებით ახალ წელს, უახლოვეს დღეებში, რაღაცა სიახლეების იმედი გაქვთ, რაღაცა ბედნიერი წუთების იმედი გაქვთ. Და ნახოთ აბა ეს უახლოესი დღეები როგორ ჩანს თქვენს ცხოვრებაში. Როგორ ჩანს ეს უახლოესი დღეები თქვენს ცხოვრებაში? Აბა ვნახოთ. Ამ პიროვნებასთან ერთად. Ამ პიროვნებასთან ერთად უნდა თუ არ უნდა ამ ეს პიროვნება თქვენთან მაინც იქნება წინა საახალწლო დღეებში და უახლოეს დღეებში, მაგრამ საქმე იმაში რომ ისევ ამოვიდა მასთან აი ეს კარმული არკანი, რაც უშლის ხელს მას გესმის, გესმით, აი რა ვიცი, რაღაცა თითქოს ავადმყოფობა, თითქოს რაღაც ფსიქოემოციური მდგომარეობა, რაღაც გადაღლილია, გადაღლილია ადამიანი აშკარად. Ნახოთ აბა ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. Აქაც ამოხვედით ისევ თქვენ, რომელიც იბრძვით მისი შენარჩუნებისთვის. Ისევ იგივე არკანები ამოდის, რაღაც საზეიმო, რაღაცა კარგი, ერთად მოგწონთ, ერთად ყოფნა. Მაგრამ ეს კიდევ გეუნებით ამ პიროვნებას აქვს საფიქრალი რაღაც ძალიან ბევრი რამე. Ნუ თქვენ შეგიძლიათ ალბათ რომ დაამშვიდოთ, ვნახოთ აბა,
ისევ იგივეები ამოდის, იგივე არგანები და ნახოთ აბა ამ ეს პიროვნებ ამ პიროვნების შენარჩუნებას, როგორ შეძლებთ თქვენ ამ პიროვნების შენარჩუნებას. Pirovneba, romelic, moit host, kwenga nugers, mopereba, tanat comas. Ai seti pirovneba, metiera pere. Pirovneba, romelic, moit host, kwenga nugers, tanat comas, da mopereba, zrunvas. Tkwentu gindat, ai seti pirovneba. Ai. Ai esari peti. Pedis borbali, irbliani borbali, roitwen. Es pirovneba tkventan shemovida, tkven shovrebashi, ძალიან ისეთ მოულოდნელად, ძალიან წინდა უხედავთ, მას არც ჰქონდა ჩაფიქრებული რაღაც, აი ესეთ შემთხვევითობის საფუძველზე მოხდა თქვენი შეხვედრა. Შეხვედრა და აი ამ ურთიერთობამ გარკვეულწილად შეცვალა თქვენი ცხოვრება, წმინდა გითხრათ. Da, vom nahot raspicrop, seriozul urtiertobaze, tkventan mimartebashi. Pirovneba, romelic, romelsac urchevnia, ro marto iqos ragatom qazitsit. Marto urchevnia qopna. Is arpicrops ojakhis shekmnas. Qoshntvashi ametapse arpicrops. Marto unda qopna, magram es imas arnishnovs, rom tkven mistvis arapers ar tsarmoadgent. Rogor ara? Წარმოადგენთ და ძალიან კარგადაც გრძნობს თავს თქვენთან ერთად, მაგრამ აი როგორც ოჯახის შექმნას ეს ადამიანი არ ფიქრობს ამ ეტაპზე. Ეს ალბათ თქვენს გეცოდინებათ და ეს სიახლე არ იქნება თქვენთვის. Აი ნახეთ, ოჯახი მისთვის იქნება დიდი ტვირთი. დიდი ტვირთი იქნება, დიდი სულიერი ტვირთი, ისედაც პრობლემებიან ცხოვრებაში. Mis isedas probleme bien ცხოვრებაში. Ეს იყო პირველი ვარიანტი. Აი ასე გამოჩნდა რაღაც უახლოესი დღეები ჩაფიქრებულ პიროვნებასთან ერთად. Ხო, აი ესე გამოჩნდა. Რაღაც კარგი ურთიერთობა, მაგრამ ჩაფიქრებულ პიროვნებას არ უნდა დაოჯახება და რაკნას, არ უნდა. Აი უნდა ისე როგორც არის თქვენთან. Ну, გავიდეს დრო, შეიძლება მოიფიქროს, დაფიქრდეს. Აწონდაწონოს. Ეს თქვენზეა დამოკიდებული და თქვენ ამოხვედით აქ ძალიან ისე მეამბოხე, როგორც მეამბოხე ადამიანი, რომელიც ყველაფერზე წამსვლელია, რომ შეინარჩუნოს აი ეს ურთიერთობა. Იბრძოლეთ. Იბრძოლეთ, გაქვთ პერსპექტივა. თქვენს პარტნიორს უნდა მხოლოდ ზრუნველობა, თანაგრძნობა და აი შეიძლება აი ეს იყოს თქვენი იარაღი. Აი ეს გამოიყენეთ თქვენ იარაღად. Იყავით მზრუნველი და თანაგრძნობა გამოუცხადეთ მას ყველაფერში ადამიანურად. Მეორე ვარიანტი. Მეორე ვარიანტი. Მეორე ვარიანტი. Როგორ ხედავთ ოშო ზენტარო თქვენ ეხლა აი ამ დღეებში თქვენი ფსიქოემოციური მდგომარეობა ნახოთება. Ramolodini gaqt tken uakhloesi dgheebidan. Ramolodini gaqt uakhloesi dgheebidan nakhotaba. Kvetsnobieri, ratom araperts ar garnakhobt. Tken ar khart samqarosdan daakhloebuli. Ar lotsulobt, ar khart eklesiuri, meditatsias aratarebt. Ratom, ratom, chagetilia energetikuli arxebi absoluturat da tkveni kvetsnobiri ar mushaobs. Ai amis gamo. Ai nakhet rogo mdgomareobashi khart. Kho da, taros kide ristvis vshlit rom ai es gaptkhileba აი ეს რაც ამოვიდა გაითვალისწინოთ თქვენი ოცნება ამოვიდა თქვენი ოცნება ჩაფიქრებულ პიროვნებასთან დაკავშირებით და იმედი რომ თქვენ იქნებით ერთად ნახოთ როგორ ხედავთ თქვენ უახლოეს პერიოდში როგორ ხედავთ ოშო ზენტარო როგორ ხედავთ რაღაცას აცნობიერებთ იცით რაღაცას აცნობ რაღაცას ყურად არიქცევით და ეს გააცნობიერეთ რაღაც ჩაფიქრებულ პიროვნებასთან თქვენი ეჭვები ჩანს რაღაცა ჩაფიქრებული პიროვნების მიმართ და რამდენად არის თქვენი ეჭვები
მართალი და სწორი, აბა ვნახოთ. ამდენად არის მართალი და სწორი თქვენი ეჭვები. Ვნახოთ ჩაფიქრებული პიროვნების გრძნობები. Ჩაფიქრებული პიროვნების გრძნობები. Შეიძლება სინამდვილესთან ახლოს იყოს ეს თქვენი ეჭვები ჩაფიქრებულ პიროვნებასთან დაკავშირებით. Რამდენად სერიოზულია ეს ეჭვები, ვნახოთ ამ პიროვნების მიმართ. Იცით რა არის? Სერიოზული არის, როგორ არა, მაგრამ უფრო ილუზიები. Უფრო ილუზია, უფრო თქვენ ხართ წარსულთან ჩაფხაუჭებული ადამიანი, რომ რაღაცა წარსულში, რაღაც ვერ მომხდარა თქვენ ცხოვრებაში რაღაცა ისეთი კარგი რაღაცები, ხართ გულნატკენი, თქვენს ურთიერთობაში ყოფილა ასეთი გულისტკენები, ღალატი, ეჭვიანობა და აი ამის საფუძველზე თქვენ უკვე ეჭვიანობთ ამ პიროვნებაზე. როგორ ხედავთ ამ პიროვნების გრძნობებს თქვენს მიმართ. Შეიძლება ამ პიროვნებას ყავდა და ყავს სხვა, შეიძლება ყავს სხვა ვიღაცა და ფლირტიც კონდეს, მაგრამ თქვენთან დამოკიდებულებაში მაინც სხვა ურთიერთობა არის. Აქაც ამოვიდა რაღაცა კარმული ურთიერთობა, რაც უშლის ხელს, რაც იცით რა არის რაღაცა მომენტში, რაღაცა ის სიტუაცია ხო მიდის, ცხოვრება მიდის და რაღაცა სიტუაციაში შეიძლება თქვენ აი აღარ იცით როგორ მოიქცეთ, იცით? გადადგათ წინ ნაბიჯი თუ არა? აბა რამდენად არის ეს ურთიერთობა თქვენი, ვნახოთ აბა. Ურთიერთობა, რომელიც მიიწევს წინ, მაგრამ თან არ მიიწევს. Ძალიან შენელებულია, ძალიან, რომ არც იქით არის, არც აქეთ. Და მინდა გითხრათ, რომ საკმაოდ დაბინძურებულია თქვენს ურთიერთობაში ირგვლივ ენერგიები. ენერგოინფორმაციული ველი არის საკმაოდ დაბინძურებული. Აი ურთიერთობა, რომელიც თითქმის ჩაკეტილია და ვერ აღწევს. Არაფერი არ ჩანს და იმ ჩაკეტილობის მიღმა კი ჩანს ბედნიერება, მაგრამ ჩაკეტილობა არის, ვერ ხსნით თქვენ ამ ჩაკეტილობას. ნახოთ აბა ეს ჩაკეტილობა ამ პიროვნების მხრიდან, როგორ ხედავს ამ პიროვნების მხრიდან ამ ჩაკეტილობას, ნახოთ აბა. Ara, ეს პიროვნება არ არის ჩაკეტილი. Ამ ეს პიროვნება პირიქით გულღია. Ai რაღაცა ცვლილებების პერიოდი ამ პიროვნების ცხოვრებაშიც და თქვენ ცხოვრებაშიც. Მოდით შევეკითხოთ ახლა, რამდენად გაქვთ პერსპექტივა ამ პიროვნებასთან ურთიერთობის გაგრძელების. Ai მოთმინებით ყველაფერს მიაღწევთ, ჩემო კარგო. მოთმინება. Არის პერსპექტივა. Perspectiva არის როგორც შეხვედრის, ასევე დაოჯახების პერსპექტივაც არის. Მართალია მტკივნეულია ეს ურთიერთობა. Იქ შეიძლება სხვა ქალიც გამოჩნდეს, იქ შეიძლება სხვა ქალთან მისი ფლირტაობაც გამოჩნდეს, მაგრამ თქვენ თქვენს ადგილზე გახართ. Გისმით? Ეს მამაკაცი წავა-წამოვა მაინც თქვენთან მოდის. წავა-წამოვა მაინც თქვენთან მოდის. Მოდით როგორ ხედავს აბა ოშოძენტარო ამ პიროვნებას თქვენს ბედად. Თქვენი ბედია ნამდვილად, აბა ვნახოთ. Აი ნახეთ, აი რაღაცა უნდა გაუშვათ წარსულში, რაღაცა მტკივნეული, რაღაცა პერიოდი იწყება თქვენს ცხოვრებაში და თქვენი ბედი, აბა ვნახოთ, რამდენად არის თქვენი ბედი. Აი კი, ჩემო კარგო, თქვენი ბედი არ მოიაზრება როგორც თქვენი ბედი. Ანუ თქვენი მოლოდინი, რომელიც დიდი ალბათობით ახდება ისე, როგორც თქვენს გულს გაეხარდება. აი ნახეთ, თქვენი მოლოდინი გაჭრის შედეგს გამოიღებს. აი ასე გამოიყურება აი ეს სამი არგანი. და ეს არის სურვილის ასრულება. ეს არის მოთმინება. ჟან დრო ჟამი, ასე ვთქვათ, მოთმინება. Და ესეც კიდე ცვლილებების პერიოდია თქვენ ცხოვრებაში. Აი ესეთი სამი არგანი, ერთგვარი პროგრამა, რომელიც იმუშავებს თქვენს პირად ცხოვრებაში. შეგიძლია დასკრინოთ და შეინახოთ.
Ai ești o meore variantis informația. Ești ești un dres, aseti tema. Ramolodini ca tu ahozi trebidan. Ramolodini ca tu ahozi trebi sa canu prosorat. Anu, cine sa ahazul de segamodis? Tu ești inașe gaișala ojodzentaro. Cam o hate tu ești madlireba videos cu emot dați capet. Da, like-et, ești madlireba auzilebeliat cu entuis. Rugos informații mi-am preptatuis. Da, rostuis, rugos informații cam revistuis. Ce am tuis, rugos arologistuis, rugos sa motivațiot. Da, dar o să am rugos arhis. Dar mă teba ganvitare bistuis. Madlupa zgehtit, velas absoluturat satitaot, rom mismend, miurat, izert, ce am sarhsta. Da, ești traris. Ai arbitrii, pirdapir, talian, iseti șegri, neba mahsome, roca, saupro, pirdapir, eterși, pirdapir, eterși, gera, ai ese, sađarot. Titkos me, elas krcno, satitaut, mevksno protkven mismet, mevksno protkven migurept. Da, ai saris, ce mi tidi motivația. Rom, gidev da gidev ganvakco, es sakmianopa. Momzeret kveni șegri, trebi, es damehmareba me, prosa interesu video ebis, chatzerashi. Am șechit hopse mirept pasul heps. Rachel Hop personalura Taros Gashlas, visați moi surveba, șegah se nipce în telefonist numesc hutiți hrați hra, hutiș vidiș vidiș, sami, otri sami. Da, mirege, da, mi mesicet, da, od cat trosati, da, cu entuis ca ișleba, da, ro, video zari sașualebit. Aplicație bi, romeliț. Eria videos cu emot, informații ulat, informația și gadavlet tvali, romeli aplicația ați gândat, am uarciet, da, aic mohteba, ce veni ca sau prepa. Asta rom minda girciot pe din erepa, uahloezi trebuie copilul cu pe din erepis montani, da, sigetis montani, da, ghite vrașe, le bagit hrat. Arăperi, mama vă șahvedrami.